ახლა მართველ წრეებში ახლა დამოუკიდებელ დრო იქნება საქართველოს როგორ გაართმევს თავს თუ ვინმე მე გარაიყვანა კონტროლზე. ეგრო იცის ღმერთმა ნახე ყოველთვის საქართველოს ჩაბარებული ყავდა ყველას. არასოდეს საქართველოს განთავისუფლებული არ ყოფილა აი ამ სიტყვის აი ესეთი ამერიკული გაგებით. ამერიკული გაგებით საქართველოს განთავისუფლებული ხო ისე შენ თავს რომ მართავ ეკონომიკა, პოლიტიკა და შენ კარნახობ სხვას და არა სხვა შენ. ამ ხრივ საქართველოს ასეთი თავისუფალი არასოდეს არ ყოფილა. ან არაბები იყვნენ ჩვენთან ან თურქები იყო პერიოდები საერთოდ ცუდაპყრობილი ვიყავით მონღოლები იყვნენ დიდხანს თქვენ ხუმრობთ 400 წელი თბილისი არაბების ხელში იყო ეს ახლა 400 წელი ხუმრობთ ამხელა არის ეგ ჩვენი არ იყო და ბუნებრივია მართვის ის სისტემები რაღაცები დატოვეს მათ რაღაცები და დაგვიტოვეს და ეს მე ტრადიციით ეგ გადმოიცემა ხა ტრადიცია კარგია თუ ქართველებიდან მოდის მაგრამ რამდენი ტრადიცია გვაქვს ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ ეს ქართველების არის ხო ეს ხო ჩვენ არ ვიცი შეიძლება დაგვიტოვა ისეთმა კაცმა ეგა ტრადიცია რომელმაც მე რო წავიდა თვითონ უარყო ეგ ტრადიცია გადააგდო და ჩვენ კიდე იმ ტრადიციის ქართული ის ელფერი მივანიჭეთ ჩემიას ვიძახი და ამ სისულელეს არ ვაგდებ არავინ არ არის ბოლომდე დარწმუნებული აი ეს რაც ტრადიციას ქართველი ეძახის ის ჩვენი არის თუ ვინმე დაგვიტოვა და ისტორიას თუ გადავხედავთ 400 წელი რო შენთან სხვა იქნება უფროსი შენ იმას რამეს მოახვებ თავზე ეგეთ რამე ხო არ არსებობს როდის იყო რომ დამპყრობელს დაპყრობილი ერი ახვებდა თავზე რაიმეს. ეგეთ რამე ისტორიას არ ახსოვს. ჩვენ ისეთ მდგომარეობაში ვიყავით, რომ ერთი მეორეს ცვლიდა უფროსები და კიდე кайრო განსხვავებული უფროსები არ მოდიოდნენ. ზირთადად მოდიოდა ერთი მენტალიტეტის, თქვათ, თურქი, არაბთან განსხვავდებოდა, თქვათ, ირანელისაგან და მონღოლისაგან და ამათ ბევრი რა საერთო აქვთ, მონღოლი, არაბი, თურქი და ჩვენი უფროსები იცვლებოდა. ჩვენ ბატონი არ ყული არც გერმანელი, არც იტალიელი, არც ფრანგი, არც ინგლისელი. დამპყრობლები ყოველთვის იყო აზიიდან და ყველაზე ველური ტომები. აი ესენი რომ მოდიოდნენ და იყვნენ განა ორი დღით, წლობით იყვნენ იქ არა. და იმ ჯარს ჭამაუნდოდა და ზადაგზა ესენი აწიოკებდნენ ყველაფერს, რათა ჯარისკაცები გამოეკვებათ. ესე იგი, სულ ერთი 100,000-იანი კაცი შემოგვესეოდა თავისი ქალებით ბავშვები და იწყებოდა ცხოვრება თუნდაც ვთქვათ 2 წელი, 3 წელი. ამათ გავლენას ჩვენ არ განვიცდით, ენობრივს სტილი ჩაცმის ეს ნაკვალი და ეხლა როცა ლაპარაკია ტრადიცია მე ვსვამ კითხვას რა რომელ ტრადიცია გადმომეცა მე არაბების თურქების თუ ვისი აი იძახი ქართველის კი მაგრამ შენ თამოუკიდებელი ყოფილ ხარ ცხოვრებაში და შენეული არის ყველაფერი სიტყვასიტყვით ტრადიცია ნიშნავს რაღაცი მოვლენის ან საგანის გადაცემას მოვლენა შეიძლება იყოს შენი შეიძლება იყოს სხვისი ის მოვლენა ის აღმოჩენა ის საგანი რომელიც თქვათ სათავეს იღებს დაახლოებით ძველ წელთაღრიცხვის მესამე საუკუნედან აი ის ვინ შემოიტანა ქართთა ტომებმა დაამოშავეს ქართულ სივრცეში თუ ვიღაცა შემოვიდა დამპყრობელი დაგვიტოვეს და თვითონ თავის ქვეყანაში ამ ტრადიციას აღარ მისდევს იმან გადააგდო ჩვენ კი გვაქვს ნახეთ რამდენი მინუსებია ერში და უცებ აი ეს ერი ახლა შემოვიდა ისეთ ფაზაში სოფლიო გლობალიზაცია რო უფრო კომპაქტური გახდა. გლობალიზაცია ადრეც იყო, მაგრამ არ იყო კომპაქტური და უფრო დისტანცირებული გლობალიზაცია იყო. რას გულისხმობს დისტანცირებული გლობალიზაცია, იცით? არ არის ტექნიკა განვითარებული და ძალიან დიდხნის შემდეგ შემოაღწევს შენში რაღაცა. ეხლა ერთ კვირაში კი არა, 2-3 დღეში შეიძლება საქართველოში იყოს ის, რაც არის ამერიკაში და დასავლეთში, ხო? ყოველ შემთხვევაში გახსნილია სივრცეები, მაგრამ ჩვენი ანტურაჟი, ესე იგი ეს სუბუქი მრეწველობის ანტურაჟი ევროპაში არ შესულა. ესე იგი, ფრანგმა კი არ წაიღო ჩვენგან ჩოხა, ახალუხი და ბოხოხი, აზიაცკები და რაღაცეები. იქიდან წამოვიღეთ ჩვენ ყველაფერი. კიდე არგინ და ჩავებით იმ გლობალიზაციაში. მარტო ვერ დარჩება ადამიანი, გამორიცხეთ. თუ მარტო დარჩები იმის გარეშე, ვიღაცასთან თუ არ ჩაები, აღმოჩნდები ადგილობრივი აბორიგენი. აი როგორც ავსტრალიაში, ანადაში, ამერიკაში, მექსიკაში. ჩვენც მთელი ერი ვიქნებოდით აბორიგენი. სხვა შემოვიდოდა მერე მანდ თუ არ აყვებოდი გლობალიზაციას. ასე რომ გლობალიზაცია აუცილებელი და გარდაუვალი ვერავით არის დამოუკიდებლობა ჩვენ ვერ გადაგვარჩენს. დამოუკიდებლობა ჩვენ აღმოჩნდებით აბორიგენის მდგომარეობაში. დავპატარებდებით და ვიქნებით ეგზოტიკური აბორიგენი ქართველი საათღაც. მაგალითად, საქართველოს ტერიტორიაზე აბორიგენად თითულებად დღეს ხევსური. ათუში. აი ომალოში 4 კაკალი არის იქა და როავა ქართველი ადგილობრივი აბორიგენს უყურებს თუშის სახით. აი ეს განცდა არის. და ეგზოტიკურად აღიქვამენ. ზუსტად ესეა ევროპელი, როცა ავსტრალიაში ჩადის და აბორიგენს უყურებს იქ მივლენ ზონაში და ათვალიერებენ. მთელი ქართველი ერი აბორიგენათა რატომ უნდა იქცეს?
და იქცევა იმ შემთხვევაში, როგორც გითხარი, არაფერს არაკეთებს შენ. ხარ დამოუკიდებელი და არაფერს არაკეთებ. მოვა სხვა და შენ ისე ვიქნები, არაფერს არ გააკეთებ. სახელმწიფო სტატუსი არ მოგენიჭება. სახელმწიფო დონეზე რომ ამაღლდე, ან თავად შიგნით უნდა დაიწყოს განვითარება, ან ვიღაცას უნდა დაეკვემდებარო და შეგიწყოს ხელი დამოუკიდებლად, აი თანასწორ მხარდამხარ სახელმწიფოდ გაქციოს. საქართველოს ზუსტად ამ მდგომარეობაშია შეუწყეს ხელი რომ სახელმწიფოდ ექციათ. დამოუკიდებლობაში ის ყოველთვის სულზღაფავდა. დამოუკიდებლობაშიც არც ერთი სახელმწიფო აღარ გეხმარება და შენ თავს შენ თვითონვე ქმნი. დისკუსიები მიდიოდა დააკვირდეთ პირველი მეორე საუკუნე სამი საუკუნე, აბა გადახედეთ საქართველოს ისტორიაში პირველი მეორე სამი მესამე საუკუნეში რა ხდებოდა. მსგავს ინფორმაცია საქართველოში არ არის. 325 წელს შემოაბიჯა სასომხეთში. და საქართველოში 327 წელს ქალის მეშვეობით წარმოშობით სომეხი ნინო, რომელიც შემოდის და აი ამ ამბავს ყვება. ესა ცოცხალი ადამიანი, მას არ მოაქვს ტრაქტატები. მოდის ნინო 327 წელს მოსახლეობას არ აქვს არაფერი. ძველი აღთქმა რომ იქიდან შევამოწმოთ და წავიკითხოთ, ვისელოდებოდა მესია და ის ერი, რომელსაც ქვია ისრაელის ერი. და ეს იმდენად უცხო იყო ქართველისთვის, რომ მოდით და დააჯერეთ ახლა რათმე და უცხო ტომელის რელიგია ჩათვლიდა ქართველი. საქართველოს ტერიტორიაზე იყო კერპთაყვანის მცემლობა და ისეთივე მდგომარეობა იყო საქართველოს ტერიტორიაზე, როგორიც იყო რომში. რომში რა მდგომარეობა იყო? მთელ პროვინციებში და თავად რომში პოლითეიზმი იყო. საქართველოს იყო პოლითეიზმი. მრავალღმერთიანობა იყო. ზოგისთვის მთვარე იყო ღვთაება კუთხების და მიხედვით. ზოგისთვის აი ქვა იყო გარჭობილი და იმას ცენდნენ თაყვანს. კერპთაყვანის ცემლობა იყო და ყველაზე ძლიერი კერპი იყო არმაზის კერპი საქართველოსში. ესე იგი ქრისტემდე საქართველო იყო წარმართი ქვეყანა. ამიტომ იყო პავლე რო იწყებს ქადაგებას და ნაციონალური ჩარჩოები ინგრევა, ირღვევა და გადის წარმართებისკენ. და ეხლა დღეს რო იწყება ეგ პერიოდი, პავლე რო იწყებს ამას, დღევანდლის ჩათვლით წარმართობის ხანა არის სოფლიოში. წარმართებს უნდა ექადაგოთეს. ეს ვერ მიიღო იუდაველებმა, იმიტომ რომ ისინი ტრავახობდნენ იმით რომ ჩვენი ესო. და პირველი ვისაც ეს გამოეცხადა იყო პეტრე. პეტრემ როგორც იყო მიხვდა იმას რომ ნაციონალური არ არის ეს ქრისტიანობა. აი ხსენ საქმეოცი კულტაში აღწერილი არის პეტრეს რო ეს იზმერება, ის გალათა რო ჩამოდის და ეს საჭმელი მიერთვე და მე რაც გავწმიდე ეს იმას ნიშნავდა რომ უნდა გააქრისტიანო უკვე წარმართების და პირველი პეტრე რასაც აკეთებს პირველ წარმართს აქრისტიანებს, ეს არის ასისთავის სახლეულობას აქრისტიანებს. იმ ოჯახმა მიიღო ეს პეტრეს, მერე იწყებს უკვე პავლე და პავლე ითვლება წარმართების მოციქულად. მაგრამ პირველი ქრონოლოგიას თუ მიუყვებით პეტრე არის ვინც წარმართებს გაუტანა. სხვადასხვანაირჩენები ამას ჯერ არაკეთებდნენ მარტივი მიზეზით. ქრისტიანობა მათეგონაც საერთოდ ბიბლია ღმერთი ეს ნაციონალობა და ეს ჩვენი არის. ო აი ეს ღმერთს არ მოეწონეს ეს რანაირად არის შენი ხო ეს ყველგან უნდა იქადაგებდეს სულ ყველა თელ დედამიწაზე. და ბუნებრივია საქართველოს როგორ დარჩებოდა ახლა მაგის გარეშე ხო? და აი რომ იარა რა მეოთხე საუკუნის 30-იან წლებში მაგამდე კი 400 წლის ისტორია ეკლესიას. ეკლესიის ისტორია იწყება როგითხარით ანტიოქიაში, თარიღი ასეთი არის და ფაქტიურად იწყება აღრიცხვაც ესე იგი ისტორიის. როდესაც პირველად ქრისტიანები ეწოდა აი ამ რაღაც ჯგუფს ახალი რელიგია რო ეგონათ. აი მანდა იწყება ეკლესიის ისტორია. და პირველი 12 მოციქულ ქრისტეს ესენი იწყებენ აი ეკლესიის ისტორიას. მაგრამ ნაგებობა შენობების კი არა. ეკლესიის ისტორიაზე როცა არის ეკლესიის ლაბარი იულისხმებ იესო ქრისტე. ეგ არის ეკლესია. იესო ქრისტე არის ცოცხალი ეკლესია. და მორწმუნეები ყველა ის წევრები არიან ის ვინც იესო ქრისტეს იწამებს. და შენობა არქიტექტურა ეს არის ატრიბუცია უკვე ხო? ხო გჭირდება რაღაცა ნაგებობაც. მოხდა კი პირიქით სატანამ გააკეთა ისეთი რამე რომ ეკლესიის დანიშნულება ტერმინოლოგია შეცვალა და ეკლესია გაიგივა არქიტექტურულ ნაგებობ შენობებს და გააწმინდავა. დღეს მეტად წმინდა ადგილად თითოლება თქვათ მცხეთის ტაძარი და სამება კოცნის კედელზე ადამიან და ეს ყველანაირად წარმართობა არის. ქართველ ერში ესე იგი ეს წარმართობა ვერაფლით ვერ აღმოგიფხრა, აგერ უკვე რამდენი საუკუნე 1600 წელი მიდის. ისევ წარმართად დაჩა ქართველი. აც არის ეს გასაკვირი, იმიტომ რომ ქრისტიანობა სანამ შემოვიდოდა ძალიან ჩაჭედილი იყო მაღალ დონეზე ჩვენთან ეს წარმართობა და ძალიან გავლენა ჰქონდა აღმოსავლურ და სამხრეთულ რელიგიებს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს ვინ არის შენი მეზობელი. ამ დროს რუსეთი როგორც ასეთი არ ჩანს. და ბუნებრივია იქ ქრისტიანობა ჯერ არ შესულა, ძალიან დიდხანს დაჭიდა, ხო, ნინო იქ არ გადასულა.
რუსეთში შევიდე 988 წელს. საქართველოსთან ესე 500 წლის მერე რუსეთს მიაღწია. ხედავთ და გლობალიზაცია დააკვირდით როგორ იკრება ყველაფერი ეს. გლობალიზაციის თავკაცი არის იესო ქრისტე რო იცოდეთ. და ნურავის ნუგონია რომ გლობალიზაცია ეს არის მარტო ეკონომიკა და რაღა. არა, პირველი გლობალიზაციის შემომტანი არის და ესეც უნდა იყოს. და გლობალისტი პირველი არის იესო ქრისტე ღმერთი. ყოვლის მომცველი ნიშნავს იმას რომ ყველაფერს მოიცავ. ესეთი არის ღმერთი. არ იქნები გლობალისტი? ესე იგი შენ ბორტს იქით აღმოჩნდები. როგორ? ქრისტიანობა რა არის? ყოვლის მომცველი, ესე იგი ა ქრისტეს ხმამ უნდა მიაღწიოს ყველგან და ყველაფერს და ის ღირებულებები რომლებიც უკვე ქრისტიანული ღირებულებებად იწოდება ყველგან უნდა შევიდეს. აი ქრისტეს უკავშირდება ყველაფერი, წელთაღრიცხვა და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ რა მოხდებოდა მესამე საუკუნეში საქართველოში. რა მდგომარეობაში იქნებოდა ეს ქვეყანა. სიბნელის განსახიერება იყო და მანდ ახლა რაიმე მოახდინო, ესეთი ადვილი არ არის. ამიტომ რეგიონებში ვთქვათ, მთის რეგიონებში, რომელიც დაქუცმაცებული იყო, ჯერ არის ერთიანი სახელმწიფო, არ არის ბაგრატიონების დინასტია ჯერ. ხო, დინასტია როგორც ასეთი, ჯერ მეფეები არის, მირიანი, ისენი, მოდიან, ვახტანგი, ისენი, მაგრამ აი მეშვიდე, მეორე საუკუნე ერთის გაბატონდა ბაგრატიონები უკვე და აი ესენი მოდიან უკვე ბოლომდე. და ხმლით უკვე ბაგრატიონების დინასტიის წარმომადგენლები აპირებენ ძალით შეიტანონ რეგიონებში ქრისტიანობა და ფაქტურად ომიც წამოიწეს. ისეთი ძიმე აღმოჩნდა კერპების მიტოება, ამას სისხლის ღურა მოყვა, მაგრამ სახელმწიფო მაინც გამოიმარჯვა. ქრისტიანობა ძალით შეიტანა ხალხში და დღეს მაგალითად ქრისტიანო რომ მიუშვა ხალხი თავის ნებაზე, ისევ დაშორდება ქრისტიანობას. ქრისტიანობის ისგაგება მაინც ვერ აიღო ქართველმა და შეესიცხორცა ძველი წარმართული კერპთაყვანისმცემლობა და ქრისტიანობა. მოკლედ, არ გადამაგდებინო ეს, ჩემენაზე ვიტყვი, მივიღებ შენსაც, ხოლო ჩემი არ გადამაგდებინო. ქრისტიანობა რა არის? გადააგდე შენი, მიიღე ჩემი. ჩემი არის არა მარტო ჩემი, არამედ შენი. ქრისტიანობა არის, ესე იგი, საგანი, ახალი დაიტოვე, რაცა გაქვს გადააგდე. დახვდა ქრისტიანობა საქართველოში, ესე საგანი მაქვს ძველი, მე ამას ვერ გადავაგდებ, მაგრამ მომეცი შენი. აი ეს ორი რაღაცა არის და წარმართველი კი არის, მოიხსენებათ ძველი. ქრისტიანობას უკავშირდება აღდგომა და შობა, დანარჩენი წარმართობაა.